ანუ დეფექტების დააგროვების შედეგად ეს ბუნებრივი პროცესია, ამას ჩვენ ვერ გავექცევით სიცოცხლის ასე ვთქვათ რეპლიცირების პროცესში და ამიტომაც გროვდება სხვადასხვა მუტაციები, რომლებიც ხანდახან სამწუხაროდ სიცოცხლესთან შეუთავსებელია, თუმცა არსებობს ზოგიერთი, რომელიც უბრალოდ თამდევია ხთელის ცხოვრების განმავლობაში და დღესდღეობით მედიცინა მათ ნაწილს ასე ვთქვათ რაღაცნაირად უმკლავდება. და ამაზე ხა რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ და ჩვენ ამისთვის სპეციალისტი დაგჭირდება და ქალბატონი თინათინ ტყემალაძე გაგვისაუბრება თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი და მას ვკითხავთ მოკლედ რა ხდება ჩვენ თავს და საიდან მოვდივართ და სად მივდივართ. დღემში დაგვისა მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად 25 აპრილი არის დნმ-ის საერთაშორისო დღე შესაბამისად აუცილებელია გავამახვილოთ ყურადღება დნმ-ის მნიშვნელობაზე, გენეტიკის მნიშვნელობაზე ზოგადად ადამიანების ცხოვრებაში. მოგესალმებით. გამარჯობა კიდევ ერთხელ. ისმის ხომ ჩემი ხმა? კი, რა თქმა უნდა, ისაუბრეთ. მოგესალმებით, მივასალმები მაყურებელს და დღეს მართლაც დიდი დღე გვაქვს, დნმ-ის საერთაშორისო დღე, რომელიც 25 აპრილს დღეს აღინიშნება და როგორც თქვენ შესავალში თქვით, ამ დღეს ზუსტად მოხდა პუბლიკაცია, პირველი სამეცნიერო ნაშრომის წარმოდგენა, სადაც საუბარი იყო დნმ-ის ორმაგი სპირალის, ანუ ორმაგი ჯაჭვის აღმოჩენის შესახებ და მართლაც იმხელად წვლილი და იმხელა მნიშვნელობის არის ეს აღმოჩენა, რომ თვლია რომ მე-20 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამეცნიერო აღმოჩენა ზუსტად დნმ-ის ორმაგი სპირალის აღმოჩენაა. და რას გვაძლევს მოკლედ ის ფაქტი, რომ შევისწავლეთ მთელი ეს გიგანტური მიკროსკოპული ჯაჭვი და ვიცით დაუშვათ რომელი გენომი მიახლოებით რაღაც ჩვენ თვისებებს განსაზღვრავს. აი რას გვაძლევს? ძალიან რთული და ამავდროულად საინტერესო შეკითხვები ვართ, რაც ჯერ ბევრი რამე კიდევ არ ვიცით, როგორ არის შენახული, კოდირებული აი ამ დნმ-ის მოლეკულაში. რა თქმა უნდა, მისი თანმიმდევრობის გაშიფრვა მოხდა, დასრულდა ადამიანის გენომის პროექტი და საინტერესო არის, რომ როდესაც ეგონათ მეცნიერებს, რომ გაშიფრავდნენ ადამიანის გენომს და ჩვენ სულ ყოფილად გავიგებდით ამ ინფორმაციას, აღმოჩნდა, რომ შეკითხვა კიდევ უფრო მეტი წარმოიქმნა, ვიდრე გაეცა პასუხი ამ შეკითხვებს. ჩვენი დღევანდელი მედიცინა ჯერ კიდევ აი ამ 3 მილიარდი ნუკლეოტიდური წყვილის გაშიფრის აზრის გამოტანის ფაზაში ვართ. ძალიან მნიშვნელოვანია, რაზეც შესავალში პრინციპში ვისაუბრეთ, გენეტიკით განპირობებული განწყობები ადამიანისთვის, ხომ? რა თქმა უნდა, ჯანსაღი გენეტიკა არის გარანტია იმისა, რომ თაობები იქნებიან ჯანმრთელები. რა შემთხვევაში ზიანდება გენეტიკური ინფორმაცია ადამიანში და რამდენად არსებობს რისკი იმისა, რომ აუცილებლად დაავადებული მშობლისგან გადაეცემა მის ნაყოფს? მადლობთ, საინტერესო შეკითხვა არის. ჩვენს დნმ-ში და არც ერთი ადამიანის დნმ არ არის ეგრეთ წოდებული სრულყოფილი, ანუ უშეცდომა. ნებისმიერი ადამიანი, მეც, თქვენც, ნებისმიერი ადამიანი საშუალოდ 5-დან 10-მდე ეგრეთ წოდებული მუტაციის მატარებლები ვართ. თუმცა ეს მუტაცია როგორც დაავადება, უმეტეს შემთხვევაში არ ვლინდება სხვადასხვა მიზეზების გამო. და აქვე მინდა დავაკომენტარო რა, რომ ჩვენ ადამიანები ჩვენს გენეტიკურ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ჩვენი მშობლებისგან მივიღებთ. ნახევარს დედისგან, ნახევარს მამისგან. მაგრამ რიგ შემთხვევებში გენის დაზიანება, მუტაცია შეიძლება სპონტანური, ანუ de novo მუტაციას ვეძახით, სპონტანური შეცდომის შედეგი იყოს და ეს შეცდომა მხოლოდ ადამიანში შემთხვევითად მომხდარი და გამოუსწორებელი, ასე ვთქვათ, მოლეკულური მექანიზმის შეცდომის გამო იყოს. ანუ შეძენილი დაავადება შეიძლება გადაიქცეს გენეტიკურად. მაგრამ შეძენილი ნიშნავს, რომ ადამიანი ცხოვრების მანძილზე, შეიძლება გვიან ეტაპზე ცხოვრების გამოვლინდეს დაავადება. ანუ პირველადი გამოვლინება სადღაც ხომ ხდება და რაღაცის ხარჯზე ხდება ეს. ანუ გენეტიკას აქვს თვისება, რომ თავისით დაიზიანოს თავი? რიგ შემთხვევაში სპონტანური მუტაცია, ანუ სპონტანური რას ნიშნავს? ყველანაირი მიზეზის გარეშე სპონტანურად მოხდა ადამიანში რომელიღაცა გენის შეცდომა, მუტაცია. და ასე ვთქვათ, სხვადასხვა გენეტიკური დაავადებები შეიძლება ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე გამოჩნდეს. არის ზოგიერთი დაავადება, რომელიც ახალშობილში დაავადებისთანავე ჩნდება. არის დაავადებები, რომლებიც ბავშვთა ასაკში იჩესთავს, არის გვიანი ასაკის გენეტიკური დაავადებები, ანუ სხვადასხვა დროს შეიძლება გამოვლინდეს სხვადასხვა გენეტიკური დაავადება. Აი, ქაბატონ თინათინ, რომელია ეს, მაგალითად, 5 ყველაზე გავრცელებული გენეტიკურად გადამდები დაავადება? ამ შემთხვევაში დავაკორექტირებ ტერმინს მემკვიდრული დაავადება თუ გვაქვს ამაზე საუბარი, რომელიც შეიძლება გადაეცეს თაობიდან თაობაში. ასეთი ერთ-ერთი ხშირი არის მაგალითად სპინალური კუნთოვანი ატროფია. ეს არის კუნთების მოტორული ნეირონების პროგრესულად დაზიანებით მიმდინარე დაავადება. არის ასევე ცისტური ფიბროზი, რომელსაც ახასიათებს სასუნთქი სისტემის და პანკრეასის უკმარისობა. არის ეგრეთ წოდებული ძუშენის კუნთოვანი დისტროფია, რომელიც ერთ-ერთი ხშირი არის, აქონდროპლაზია. რამდენი ჩამოთვალა? აქონდროპლაზია ამ ბოლო დროს თან ძალიან აქტუალური გახდა. ასევე საინტერესოა, შეიძლება თუ არა არსებობს თუ არა ბუნებაში ასეთი მოცემულობა, როდესაც ორი ადამიანის გენეტიკა ვერ ეთვისება კარგად ერთმანეთს. ქალისა და მამაკაცის რა ხდება ამ დროს, ან ზოგადად ეს შერწყმის ნაწილი რაზეა დამოკიდებული, რომ თქვა იდეალური შთამომავლობა გამოვიდეს. ნახეთ, აქაც სწორად მოგაწოდებთ ინფორმაციას. ზოგიერთი გენეტიკური დაავადება, ჩვენ ყველა ადამიანს წყვილ-წყვილად გვაქვს გენები წარმოდგენილი, 2-2 ასლით. მე რატო ვთქვი, რომ ზოგიერთი მუტაცია არ მინდება ადამიანში. რიგ შემთხვევაში რეცესიულ დაავადებებს ვეძახით წყვილიდან ერთი გენი თუ არის დაზიანებული, ეს არ ვლინდება, ჩვენ მატარებლები ვართ. და შეიძლება მოხდეს ისე, რომ წყვილი, მეუღლე, დედა და მამა იყვნენ მატარებლები, ანუ წყვილიდან თითო გენის მატარებლები და მათში არანაირად არ ვლინდებოდეს დაავადება. მაგრამ თუ ისე მოხდა, რომ ამ მშობლებმა შვილს თითო დაზიანებული გენი მისცა, ბავში დაავადება უკვე გამოვლინდება. აქ უჯრედების შერწყმაზე არ არის საუბარი, უჯრედების შერწყმა სპერმატოზოიდის და კვერცხუჯრედის ეს ბიოლოგიური პროცესია. აქ არის საუბარი ამ უჯრედებში, ქრომოსომებში არსებული გენეტიკური ინფორმაციის, ვთქვათ, შემადგენლობაზე. არის თუ არა შესაძლებელი გაუმჯობესება, აქვს თუ არა ბერკეტები ხელსაწყოებით თანამედროვე მედიცინას, რითიც შეიძლება თუნდაც აი მემკვიდრეობითი დაავადებების განკურნება, გენის გაუმჯობესება ადამიანებში. ტექნოლოგიები წინ მიდის და გენური ინჟინერია არის, მე მგონი ძალიან დაწინაურებული ახლა, ხო? ვითარდება ახალი ტექნოლოგიები, რომელთა მეშვეობითაც აი ამ მოლეკულურ მექანიზმებს შეუძლიათ ეს თქვა ჩავიდნენ გენში, ამოჭრან არასწორი თანმიმდევრობა კოდი და ჩასვან სწორი CRISPR-Cas9 სისტემა ეწოდება, რომლის გამოც ასევე რამოდენიმე წლის წინ ნობელის პრემია მიიღეს ამ მეცნიერებმა. თუმცა ასეთი მექანიზმები ჯერ აპრობირებული, უსაფრთხო, ყველა დაავადების სამკურნალოდ არ არის ჯერ. რატომ? რა რისკებს უკავშირდება, ქაბატონ თინათინ? ბატონო? რა რისკებს უკავშირდება ეს ამ ტიპის ჩარევა? სიყვარის კვლევები არის ჩასატარებული პირველ რიგში უსაფრთხოებაზე და მეორე რიგში ეფექტურობაზე. წინა წელს ერთ-ერთი ჰემატოლოგიური დაავადების სამკურნალოდ ეს CRISPR-Cas9 სისტემით მკურნალობა აღიარება მიიღო, თუმცა ყველა გენს თავისებურება აქვს და ყველა გენზე, ასე ვთქვათ, ყველა დაავადებაზე ცალკე კვლევები არის ჩასატარებელი პირველ რიგში უსაფრთხოების და მეორე რიგში ეფექტურობის მხრივ. თუმცა ეს აუცილებლად იქნება. ხო, ანუ ერთი წამითაც რომ წარმოვიდგინოთ და გადავდოთ რატომღაც სიყვარული გვერდზე, რაც გადაუდებელია და არც უნდა გადავდოთ, მაგრამ და დაუშვათ სელექცია მოვახდინოთ ადამიანების ისევე როგორც ვახდენთ ხოლმე სხვა არსებებზე, როდესაც გამოვყავს რაღაც უნართვისებიანი და ნიშანთვისებიანი ცხოველები, თუნდაც ასე თუ იქნება შესაძლებელი დაუშვათ შემცირდეს იმ გენეტიკური, ასე ვთქვათ, დეფექტების დაავადებების რაოდენობა. აი, დავუშვათ ჩვენი გენეტიკური ბარათი ვიცით, მე ვიცი, დავუშვათ იცის აი ჩემო მოალმე უღლემ და ვიცით, რომ აი ამ გენების შეთავსებით დიდი ალბათობით, იმიტომ რომ მაინც ალბათობა, ჩვენი შთამომავლობა იქნება ასეთი. ეს შესაძლებელია ახლა ან ახლომომავალში თუ ჯერ არა? ეს ეგრეთ წოდებულ დიზაინერ ბეიბის ფენომენს ვეძახით ჩვენ, როდესაც არის საუბარი პოტენციურად, რომ ჩვენ დავაპროგრამოთ გარკვეული დნმ ისე, რომ გავშკონდეს ცისფერი თვალები, ასეთი წვილი, ისეთი ნიშანთვისება. ეს რა თქმა უნდა რეალობას არ შეესაბამება მრავალი ტექნიკური და ასევე ეთიკური ფაქტორების გამო. თუმცა რაც შეეხება სამედიცინო ასპექტებს და დაავადებების პრევენციას, დღეს არსებობს ესეთი ტესტი, რომელსაც ქვია მატარებლობის ტესტირება, ანუ წყვილი იკეთებს გენეტიკურ ანალიზს და ისინი ნახულობენ არიან თუ არა გარკვეული დაზიანებული გენების მატარებლები, ანუ თავსებადობის ბავშვი შემდგომში გამოვლინდება თუ არა დაავადება და შემდგომში პრევენციული ღონისძიებების ჩატარება შესაძლებელია, რომ მათ ბავშვს არ განუვითარდეს ესა თუ ის გენეტიკური დაავადება. ეს დღეს შესაძლებელია რეალობაა და ამას ბევრი ადამიანი იკეთებს. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ, ხალბატონ თინათინ.